Bolodros çünkü kanalışım imdinare samartlayan sabrutesto aksiyeb smokva heli suplevis kridan aktiviste bizde monatilde biz dakalıma dajarimeba. Fondi komadı. Tanıt komuzdan karda cera suçkadıb smat tam zatari samokalak osazuga dövis karda cerit. Ana zavurus aksiyeb biz monatilde bizde dakisrebuli jarimebi. Mogmartet fond komax şemdek misamartel vovis kuça numeri ormuzda ati telefoni odzda tertmede odzda ati samozda erti. Fondi komagim zadaris daekhmaros da aunazghauros qvela is jarima rasats daakisreben khelisupleba ukanonot dakavebul aktivistebs. Samokhalko sazogadoebis daakhmarebit chven gauzet am khalks daakhmarebas da gadavokhtit jarime. Emigrantebi rogor chartuli. Emigrantebi arian soret chartuli. Emigrantebits da akhauri sazogadoebats dia. Tavisaut chven emigrantebis sashorobit vakhertebudit akhamet saqmarebas da ekhats dagrzeldeba. Fondi komagi da ჩვენი მხარდამჭერები ყველა აქციაში ვიღებთ მონაწილეობას აი ამ საპროტესტო აქციებში რაც დაიწყო და დღის მანძილზე ჩვენ გავატარებთ სტუდენტებთან ერთად და ვიყავით მათთან ერთად ყველგან სადაც ბავშვები იყვნენ და ბოლოს როდესაც ჩვენ სახლში დავბრუნდით გავიგე რომ სტუდენტები განაგზა შეკრება უნივერსიტეტთან რაღაც კონცერტი ჰქონდათ ბავშვებს და როდესაც დამთავრდა კონცერტი ალექსანდრე ცაგარელი თუ არ მეჩლება სახელი და გვარი სახლში ბრუნდებოდა და აიყვანეს ეს ბავშვი და დაიჭირეს. დღეს დილით რომ შევიტყვეთ რომ იქ პროტესტი ცხადდებოდა და ბავშვები იყვნენ სასამართლოსთან მივედით ჩვენც და ზუსტად ჩვენ რომ მივედით გამოუშვეს ეს ბავშვი თუმცა 400 ლარიანი ჯარიმა დაუწესეს და ჩვენ მივედით და ვუთხარით ჩვენი თანადგომა და ჩვენი სურვილი რომ ჩვენ შეგვეძლო გაგვეწია დახმარება ამ ბავშვისთვის რა თქმა უნდა ძალიან გაუხარდა და ველოდებით ჩვენ მოგმართავს ეს ბავშვი ყველას ვისაც დაჭირდება ჩვენი თანადგომა აუცილებლად გაუწევთ დახმარებას.